საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ დღის მთავარ გამოშვებას. მე ნინა კაპანაძე ვარ. აქცია არამორიგი საწარმოს მშენებლობას ქალაქში მეორეული ზეთის გადამამუშავებელი ქარხნის სავარაუდო მშენებლობა დავით გარეჯის ქუჩაზე რუსთაველმა მოქალაქეებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა გააპროტესტეს. აქციაზე ქალაქის ხელმძღვანელი პირები მივიდნენ. რას ითხოვენ ჩვენი თანამოქალაქეები და რა დაპირება მიიღეს რუსთაველებმა ხელისუფლების წარმომადგენლებისგან? მარიამ ხვედელიძე მოგიყვებათ. არამორიგის საწარმოს მშენებლობას ქალაქში მეორეული ზეთის გადამამუშავებელი ქარხნის სავარაუდო მშენებლობა დავით გარეჯის ქუჩაზე რუსთაველმა მოქალაქეებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა გააპროტესტეს. აქ საწარმო არ უნდა აშენდეს, რა თქმა უნდა. აქტივისტების ჯგუფის გავიგუდეს წევრი TV4-ის კამერებთან აღნიშნავს, რომ ქარხნები დასახლებული ტერიტორიიდან მოშორებით უნდა იყოს. გავიგუდეს აქტივისტების თქმით, მათ მიზანს ქარხნების წინააღმდეგ ბრძოლა არ წარმოადგენს, თუმცა ყველა სხვა ფაქტორზე წინ ეკოლოგიური უსაფრთხოების საკითხი დგას. საკრებულო მიიღო ძალიან ცუდი გადაწყვეტილება. პირველ რიგში საზოგადოებასთან კომუნიკაცია არ ქონია, მაგალითად დასახლებულ პუნქტში არ მისულან. აი აქვე 400 მეტრშია პირველი დასახლებული პუნქტი და 340 მეტრშია მეორე დასახლებული პუნქტი. ამ ხალხს წარმოდგენა არ ქონდა, აქ საწარმო შენდებოდა თუ რა შენდებოდა. ეს საწარმო ასევე არის რისკი შემცველი. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ ქარხნები არ აშენდეს დასახლებულ პუნქტთან ახლოს, თორე თავად ქარხნების შენებლობას ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით. თან გვაქვს წარსული გამოცდილება, რომ უკვე არსებული ქარხნები არ ღვევენ იმ პრინციპებს, რომელიც გარემოს დაცვით პრინციპებია, შესაბამისად არ გვაქვს ნდობა არც მომავალი მეწარმეების, არც ადგილობრივი ხელისუფლების და ცენტრალური ხელისუფლების, რომ შესაბამისად მოხდება ამ შენებლობის კონტროლი და შემდეგ უკვე ექსპლუატაციის დროს მიმდინარე პროცესების კონტროლი. საწარმოს შესაძლო მშენებლობა გააპროტესტეს რიგითმა რუსთაველებმა. ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც აქციაზე იმყოფებოდნენ, ფიქრობენ, რომ მძიმე ეკოლოგიური პრობლემების და გარემოს დაბინძურების ფონზე მორიგის საწარმოს მშენებლობა ქალაქისთვის დამღუპველი იქნება. ვაპროტესტებთ წარმოუდგენელ ვითარებას, რომელიც ხდება 21 საუკუნეში ჩვენს ქალაქში და მთლიანად ქვეყანაში, მაგრამ სასწაული სიტუაცია არსებულ ქარხნებს აპირებენ, რომ დაუმატონ კიდევ ერთი ქარხანა. არსებული ვითარების შედეგად არის თვალხილული გამონაბოლქვი, ამას არ ჭირდება რაღაცა კვლევები და დადასტურება და დადასტურებულიც არის და რეაგირება არანაირი. ამ ყველაფერს ეწირება ჩვენი მომავალი, ჩვენი ჯანმრთელობა, ჩვენი შვილების მომავალი და ეს არის ყოველ წარმოუდგენელი. საკრებულომ მიიღო დადგენილება, რომ გზის შეყვანასთან დაკავშირებით გზაზე დართო ნებართვა რომ შეიყვანოს კომპანიამ, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე გადაწყვეტილი აქვს პრინციპში, რომ ამას აშენდეს ზეთის გადამამუშავებელი საამქრო. ლოკაცია უნდა შეიცვალოს, ჩვენ ეს მოთხოვნა გვაქვს ძირითადად, იმიტომ რომ მოსახლეობიდან დაშორებული უნდა იყოს, ძალიან ბევრი ტერიტორიებია, მაგალითად 550-ისკენ, რომელიც მოსახლეობიდან დაშორებულია. ვაპროტესტებთ, რა ქვია იმას, ზეთის გადამუშავების ქარხანა რომ უნდა ააშენონ, იმიტომ რომ ჩემი აზრით საფრთხის მომცველიც არის, არ ამგონია იქ რაღაც უსაფრთხოების ზომებიც დაიცვან. რუსთაველების პროტესტს ხელისუფლების წარმომადგენლები გამოეხმაურნენ. ქალაქის ხელმძღვანელი პირები დავით გარეჯის ქუჩაზე შეკრებილ მოქალაქეებთან მივიდნენ და გარკვეული დაპირებები გასცეს. მხარისა და ქალაქის პირველმა პირებმა მოსახლეობას დიალოგისკენ მოუწოდეს და აღნიშნეს, რომ რუსთაველების ნებართვის გარეშე ქალაქში მორიგის საწარმო არ აშენდება. მათი პროტესტი რუსთავში გარემოზე მავნეზე მოქმედების მიმართებით, რაც არის აბსოლუტურად გამართლებული და მოთხოვნები არის ლეგიტიმური. მე ვადასტურებ, რომ ცენტრალური ხელისუფლება სრულად იზიარებს იმ შეფასებებს, რაც რუსთავში დღის მდგომარეობით არის და უთხარი აქციის მონაწილეებს, რომ მზად ვართ ნებისმიერ ფორმატში ორშაბათის კვირაში უკვე გადაუდებლად შევხვდეთ ყველა მტკივნეული, ყველა საჭიროებო პრობლემა გავიაროთ, მანამდე ვიდრე ჩვენ სრულად არ ვიქნებით თანხმობაში და არ გავივლით ყველა რისკს, არც ერთი ობიექტზე რაიმე ესეთი ახალი მშენებლობები მით უმეტეს არ იქნება და არ განიხილება. საწარმოს ნებართვის გარეშე დაწყების საქმიანობა, აქ არის საუბარი მშენებლობის პროცედურაზე, რაც პროექტით არის გათვალისწინებული, თუ იქნება ეს დაწყებული საწარმო ამ შემთხვევაში ჯარიმდება. თუ ახორციელებს ტერიტორიის დასუფთავებას და მიწის სამუშაოებს, რომელიც არ უკავშირდება სამშენებლო პროცედურებს და შენობის აშენებას, ამ შემთხვევაში ჯარიმა კომპანიის წინააღმდეგ არ განხორციელდება, მაგრამ აქვე აღსანიშნავია ის, რომ ჩვენ არ ვიცით
მივხვდით რა რომელი კლასის მშენებლობაზეა საუბარი. თუ არის ის რაც თვითმმართველობის კომპეტენციაში შედის და იმ კლასის მშენებლობის ნებართვას მოითხოვს, კომპეტენცია ჩვენია რომ გავცეთ. თუ მაღალი კლასის მშენებლობა იქნება მე იმიტომ ვიძახი ამას რომ პროექტი არ გვინახა უკვე ეკონომიკის სამინისტროს აქვს ეს უფლებამოსილება რომ გასცეს მშენებლობის ნებართვა. აქციის ორგანიზატორები აყენებენ საკითხს რომ გაცემული შეპესე გამა როგორც თვითონ ამბობენ თუ სწორად მახსოვს გაცემული საბუთი გეზეშე რომელიც ითვალისწინებს აღნიშნულ ტერიტორიაზე საწარმო მშენებლობას არ უნდა იყოს ესე ვთქვათ სამართლებრივად სწორი და ფიქრობენ რომ ეს დოკუმენტი არ შეესაბამება რეალობას და ეს საკითხი რა თქმა უნდა მომდევნო შეხვედრებზე რომელიც რუსთავში გაიმართება დაესწრებიან აქციის ორგანიზატორების დადგება ესეც დღესასწაულში. თუ დოკუმენტი არ შეესაბამება რეალობას და აქ ნაწარმოები და გადამუშავებული პროდუქცია მავნე იქნება ჯანმრთელობის, რა თქმა უნდა ეს სხვაგან ხილვის საგანია, მაგრამ თუ დოკუმენტის სინამდვილობას და დოკუმენტის გამცემი ორგანო ამტკიცებს იმას, რომ ეს არ არის მავნებელი ადამიანის ჯანმრთელობის შესაბამისად ეჭვის დონეზე თუ არ იქნება საფუძველი მე წინასწარ ამას გადაწყვეტილებას ვერ მივიღებ, იმიტომ რომ თუ კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილებას ვიღებთ, კანონსაწინააღმდეგოა ხო და თავისთავად არავინ არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. ორმხრივის შეთანხმების საფუძველზე საზოგადოებასა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის შეხვედრა დაიგეგმა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომუნიკაცია სავარაუდოდ მიმდინარე კვირას გაემართება. აქციის შედეგად გადაწყდა, რომ ქალაქში ახალი ქარხნის მშენებლობასთან დაკავშირებით მოსახლეობის ჩართულობა უნდა გაიზარდოს. კოსტავას გამზირზე არსებული ბიჭუნას ქანდაკება კიდევ ერთხელ დააზიანეს. ეს სკულპტურის დაზიანების პირველი შემთხვევა არ არის. მსგავსი ფაქტი უკვე მე-6-ად მოხდა. სახელოვნებო სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის ინფორმაციით ფაქტზე სამსახური შესაბამის უწყებებს მიმართავს და გამოძიება დაიწყება. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით თამბაქოს მომხმარებელი 20 ქვეყნიდან საქართველო მოწინავე პოზიციაზეა. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ჩვენი ქვეყანა თამბაქოს მოხმარების მაჩვენებლით 20 ქვეყნიდან მე-6 ადგილს იკავებს. სტატისტიკური მონაცემების თანახმად საქართველოში თამბაქოს მოსახლეობის თითქმის 58% მოიხმარს. მიუხედავად იმისა, რომ თამბაქოს ნაწარმზე ქვეყანაში არაერთი რეგულაცია გატარდა და თამბაქოს ფასიც მნიშვნელოვნად გაიძვირდა, კვლევები აჩვენებს, რომ საქართველო თამბაქოს მოხმარების კუთხით მოწინავე პოზიციაზეა. ქრონიკამ საკითხთან დაკავშირებით რიგითი რუსთაველების აზრი მოისმინა. რას უკავშირებენ ჩვენი თანამოქალაქეები საგანგაშო სტატისტიკას და რაში ხედავს ხალხი გამოსავალს? გამოსავალი მაგის არ არსებობს. 100 ლარი რო გახადონ მაინც მოწევს ხალხი. აზრი არა აქვს. გაჭირდა რა თქმა უნდა, მაგრამ მე არ ვეწევი, ცებრსაც გაჭირდა და ათ გაიაბდა. ვერანებებენ თავს თვარ. გამოსავალი რა, ერთი დანებება, მეტი არაფერი. უნდა ნებისყოფა კონდეს და დაანებო თავი. ყოველ შემთხვევაში ფასის ზრდით არ ამგონია რომ ეს მოგვარდეს. ვიწეველია ყოველთვის მოწევს, გინდა გაუძვირე, გინდა არ გაუძვირო, მაგრამ მნიშვნელობა არა აქვს. ეს არის ძალიან დიდი სისულელე სიგარეტის ფასის აწევა. ერთ ფასის მომატება მუშველა, ალბათ ხალხს ნერვები არ აყოფნის, ნებისყოფა არ აქვს. რაც უფრო ნერვიულობს ადამიანი, უმუშევარი და გაჭირებული ადამიანი უფრო მეტად ეტანება სიგარეტს. არავითარი ფასის მატება მაგას ვერ გამოასწორს. 2020 წელი თეთრი ვირთხის წელიწადია. აღმოსავლური ჰოროსკოპის მიხედვით 2020 წლის 25 იანვარს მეტალის თეთრი ვირთხის წელიწადის შემოგბრძანებას ველოდებით. ვირთხა აღმოსავლურ ჰოროსკოპში პირველი ნიშანია. საინტერესოა რა სპირდება იგი 12 ზოდიაქოს ნიშანს და როგორი წელი იქნება 2020-ის სხვადასხვა ასპექტში. გვანცა სანაიამ და გიორგი მოსიაშვილმა ჩაწერეს ტრადიციული ინტერვიუ ქვეყნის მთავარ ასტროლოგთან. 2020 წელს ვარსკვლავების მთავარი ფავორიტი მიწის სტიქიის ნიშნები იქნებიან. გამარჯვების სიმბოლო იუპიტერი მომავალ წელს თხის რქის ზოდიაქოში გადადის. შესაბამისად წლის მთავარი რჩეული ამ ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანები იქნებიან. კოსმოსი დადებით ენერგიას არც ქალწულისა და კუროსთვის დაიშურებს. შესაბამისად 2020 წელი ყველაზე მეტად ამ სამ ზოდიაქოს ნიშანს წყალობს. კოსმოსიდან მნიშვნელოვანი გზავნილებია თევზებისთვისაც, რომლებიც ახალ წელიწადს პოზიტიური შესაძლებლობების მოზღვავებას იგრძნობენ. თეთრი ვირთხა პოზიტიურ ენერგიას არც მორიელის ზოდიაქოს ნიშნისთვის დაიშურებს. თხის გამოისუნთქებს ბოლო ორი რთული წლის შემდგომ და იქნება გაცილებით უფრო წარმატებული მათ შორის კარიული განვითარების კუთხითაც. თხის ხასთან ერთად ფავორიტებში ჩვენ შეგვიძლია შევიყვანოთ მიწის სტიქიის კიდევ ესეთი ნიშნები, როგორიც არის ქალწული და კურო. ეს სამი მთავარი ფავორიტია. მათ გარდა კარგია ეს წელიწადი, ცოტა ნაკლები ფაქტორები
სფეროებით, მაგრამ მაინც კარგია მორიელისთვის და თევზებისთვის, თევზები ამოისუნთქავენ განსაკუთრებით თებერვლის შუა რიცხვებიდან. ქვეყნის მთავარი ასტროლოგი ვერძებსა და კირჩხიბებს აფრთხილებს, რომ 2020 წელს ყველაზე მეტად ამ ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანებს უჭერთ. ასტროლოგები გირჩევენ მაქსიმალურად მოერიდოთ კონფლიქტებს და ყურადღება თქვენს ჯანმრთელობაზე გაამახვილოთ. ლითონის ვირთხის წელიწადში იგივე პროგნოზია სასწორის ზოდიაქოსთვისაც. დანარჩენი ზოდიაქოს ნიშნებისთვის მიხეილ ცაგარელი ირწმუნება, რომ წელიწადი საშუალოა. უარყოფით ტენდენციას მოდით დავუშვათ, რომ ყველაზე მეტად უჭირს ამ შემთხვევაში ვერტს და კირჩხიბს. ამ ორ ნიშანს შეიძლება სერიოზული პრობლემები ჰქონდეს. მათ შორის შეიძლება იყოს პრობლემები დაკავშირებული ზოგიერთ შემთხვევაში თავის ტკივილებთან, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებთან, შეიძლება კონფლიქტები იყოს და ასე შემდგომ და მათ შეუერთდება უკვე დაახლოებით მაისის შუა რიცხვებიდან სასწორი ზოდიაქო. მთავარმა ასტროლოგმა TV4-ის კამერებთან აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების შესახებაც ისაუბრა. მთავარი ფავორიტი აღმოსავლურ ნიშნებში ვირთხა იქნება. 2020 წლის მასპინძელთან ერთად ფავორიტია მაიმუნი, ვეფხვი და ძაღლი. დროშში მოდით დავუშვათ, რომ მთავარი ფავორიტი არის ვირთხა, იმიტომ რომ ვირთხის წელიწადია და არა თაგვის, როგორც ზოგიერთი ამბობს, რომ ვირთხა ჭკვიანია და თაგვის არ აქვს ამდენი ჭკუა გამჭრიახობა და ინტუიცია, როგორც ვირთხას აქვს, ეს თორე განსხვავებული ნიშნები არიან და ვირთხის გარდა ფავორიტი არის დრაკონის წელიწადში დაბადებული ადამიანი, ფავორიტი იქნება ასევე მაიმუნის წელიწადში დაბადებული და მათ შემდგომ შეიძლება აღვნიშნოთ ჩვენ ვეფხვის წელიწადში და ძაღლის წელიწადში დაბადებულები. ვარსკვლავები პრობლემებს უწინასწარ მეტყოლებენ კატა, კურდღლის და მამლის წელიწადში დაბადებულ ადამიანებს. დანარჩენი აღმოსავლური ნიშნებისთვის კოსმოსი საშუალოდ იმოქმედებს. პრობლემური არის აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან კატა კურდღლის, ანუ კატა მოიხსენოთ ჩინურად და კურდღელი იაპონურად. კატა კურდღლის წელიწადში დაბადებული ადამიანისთვის ცოტა მეტი სირთულეები იქნება წინააღმდეგობები და ბარიერები და ასევე მამლის წელიწადში დაბადებულთათვის მათ შეიძლება ცოტა მეტი კონფლიქტები ჰქონდეს, ზედმეტი ემოცია იყოს და ზედმეტი სულსწრაფობა, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს განვითარებასაც წინსვლაში. ასტროლოგების ზოგადი შეფასებით 2020 ერთ-ერთი ურთულესი პერიოდი იქნება. ვარსკვლავები პოლიტიკურად ცხელმოვლენებს და სერიოზულ საკადრო ცვლილებებს აანონსებენ. მიხეილ ცაგარელის პროგნოზით სიტუაცია დალაგებას 2021 წლიდან დაიწყებს. კოსმოსი ამბობს, რომ ქვეყანაში ახალი ლიდერები გამოჩნდებიან. იქნება საკმაოდ რთული წელიწადი. ერთ-ერთი ურთულესი ბოლო წლების განმავლობაში, რომელმაც უნდა დაბერტყოს ყველა ეს ნეგატივი, რომელიც არის ჩვენს ასე ვთქვათ ქვეყანაში დაგროვილი, მათ შორის ძალიან ბევრი არაპროფესიონალი დატოვებს თავის თანამდებობას, იქნება სერიოზული საკადრო ცვლილებები, სერიოზული ძალიან, კიდევ ერთხელ მეორე და ბალასტი, რაც კი არის ბალასტი მათ შორის პოლიტიკურ დონეზე, ეს ბალასტი მოშორდება ქვეყანას. იმიტომ რომ 2021 წლიდან იწყება 12 წლიანი განვითარების ციკლი საქართველოში და მნიშვნელოვანი განვითარების, ამიტომ წლის ბოლოს ჩვენ უკვე ნახავთ, რომ სიტუაცია დაიწყებს დალაგებით, უმეტეს საპარლამენტო არჩევნები გვაქვს წინ. იქამდე იქნება უამრავი მიტინგები, გამოსვლები, დაპირისპირებები. 2020 წელს ვარსკვლავები არც ვალუტის კურსს წყალობენ. ასტროლოგების პროგნოზით პრობლემები იქნება მედიცინის სფეროში. საგანმანათლებლო სისტემაში იქნება სირთულეები, სამედიცინო სფეროშიც იქნება პროტესტები და პრობლემები უმეტეს ლიმიტიზაციასთან დაკავშირებით, რაც არ მოწონს ექიმთა უმრავლესობას. და ასევე იქნება არასრული სირთულეები ჩვენს ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ აქაც და განსაკუთრებით წლის ბოლოსკენ შეიძლება, ესე იგი ძალიან ვთქვათ, არასტაბილური იყოს კურსი ჩვენი სავალუტო და ამან ნეგატიური გაყიდა ასოს, რომ ამას შეიძლება გამოიწვიოს მომავალ წელს კიდევ უფრო მეტად ფასების და ვარსკვლავების პროგნოზის დაბალანსება ასტროლოგების რეკომენდაციით 3 პარამეტრის გათვალისწინებით შეგიძლიათ, რაშიც მთავარი ასტროლოგის რეკომენდაციები დაგეხმარებათ. ვირთხა მაგალითად ითხოვს ყველას გაროს 3 პარამეტრი იყოს წინა პლანზე. პირველი ინტელექტი, ანუ ინტელექტუალური განვითარება და ითხოვს ცოდნე ხალხს. მეორე ეს არის სიფრთხილე მოქმედებისას, ანუ ინტუიციურია ძალიან ვირთხა და ინტუიციაზე დაყრდნობით ვინც იმოქმედებს, ის იქნება უფრო მეტად წარმატებული და სწორ არჩევანს გააკეთებს და ვირთხა ითხოვს ასევე პრაგმატიზმს მოქმედებისას. არავით არის ზღვარგადასული ფანტაზიები, ეს ვირთხისთვის მიუღებელია. აი ეს 3 ფაქტორი, ვისაც ექნება წინა პლანზე წამოწეული და ამას დავუმატებს ორგანიზებულობას, დისციპლინას, შრომის უნარიანობას, ნებისყოფას, ეს იქნება წელს წარმატებული. არავით არის უსწრაფობა, უღაერათობა, ზედმეტი ემოციები წელს დაჭერია. ეს იქნება მხოლოდ პრობლემის მომტანი. ეს გაითვალა ვირთხა ვერ იტანს ზარმაც ადამიანებს და აქედან გამომდინარე სიზარმაცესაც სერიოზული უკუჩვენება ექნება წელს.
მასწავლებლებისთვის კომპეტენციის დადასტურების სააპელაციო განაცხადების მიღება დაიწყო. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ცნობით სააპელაციო განაცხადების მიღება დღეს 10 საათიდან დაიწყო და 11 დეკემბრის 18 საათამდე გაგრძელდება. განაცხადების მიღება მხოლოდ ელექტრონულად იქნება შესაძლებელი. სააპელაციო განაცხადის შევსებამდე აპლიკანტმა აპელაციის საფასური უნდა გადაიხადოს. ერთი საგნის შედეგის გასაჩივრების საფასურია 50 ლარი. საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტმა ლიდერთა სკოლისთვის მონაწილეობის შერჩევა დაიწყო სოციალურ-პოლიტიკური ცხოვრებაში ჩართულობის წახალისების მიზნით სკოლა აქტივისტებს, ახალგაზრდა პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებსა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს მიიღებს. პროექტში საქართველოს 4 რეგიონი ჩაერთვება, ტრენინგები თბილისში, რუსთავში, ბათუმსა და ზუგდიდში ჩატარდება. საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტი იწყებს პროექტს მომავალ ლიდერთა სკოლა, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდების ჩართულობის ხელშეწყობას ქვეყანაში სოციალურ და პოლიტიკურ პროცესებში. მონაწილეობის მიღება შეუძლია 18-დან 35 წლამდე ახალგაზრდებს. ამ კატეგორიაში შედის ახალგაზრდა პოლიტიკოსები, ჟურნალისტები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, სტუდენტები, რომლებიც სოციალური და პოლიტიკური საკითხებით არიან დაინტერესებულები. პროექტი შედგება ტრენინგების სერიისგან, რომლებსაც ჩაატარებენ დარგში წამყვანი და დიდი გამოცდილების მქონე ექსპერტები, მათ შორის ცნობილი სახეებიც. თემები ასევე ფართო სპექტრს მოიცავს, მათ შორის იქნება პოლიტიკური აქტივიზმი, მედია წიგნიერება, ასევე ადგილობრივი და ცენტრალური თვითმმართველობა, ქალების ჩართულობა პოლიტიკაში. ტრენინგები ჩატარდება 4 ქალაქში, რუსთავში, თბილისში, ზუგდიდსა და ბათუმში, თუმცა როგორც უკვე აღვნიშნე, პროექტი მოიცავს მთელ რეგიონს და ჩვენი დიდი სურვილია, რომ მთლიანად რეგიონი იყოს წარმოდგენილი. ტრენინგები ჩატარდება ყველა მეორე შაბათ-კვირას და მნიშვნელოვანია ასევე ხაზი გაესვას, რომ მაგალითად ქვემო ქართლის რეგიონში ტრენინგები ჩატარდება რუსთავში, თუმცა მონაწილეები, რომლებიც ცხოვრობენ სხვა ქალაქებში, მათი ტრანსპორტირება საჭიროების შემთხვევაში რუსთავში დაბინავება და ასევე ყვება მთლიანი პროექტის განმავლობაში იქნება უზრუნველყოფილი. 9 დეკემბერი კორუფციასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებას ავრცელებს, რომელშიც კორუფციის შესახებ კვლევაა მოყვანილი. საქართველოში გამოკითხულთა 36% ფიქრობს, რომ გავრცელებულია თანამდებობის პირთა მიერ თანამდებობის გამოყენება პირადი გამორჩენისთვის, ხოლო 51% ფიქრობს, რომ არ ხდება კორუფციის შემთხვევების სათანადოდ გამოძიება მაშინ, როდესაც საქმე მაღალი თანამდებობის პირებს ან მართულ პარტიასთან დაკავშირებულ გავლენიან ადამიანებს ეხება. ორგანიზაციის ცნობით 2019 წლის განმავლობაში კორუფციასთან ბრძოლის რამდენიმე შემაშფოთებელი ტენდენცია გამოიკვეთა ანტიკორუფციული პოლიტიკისა და ზოგადად დემოკრატიული მმართველობის სფეროში. და ბოლოს ტრადიციულად ამინდის პროგნოზი ქრონიკაში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით მომდევნო დღეებშიც უმეტესად უნალექო ამინდი შენარჩუნდება, თუმცა ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის ტემპერატურა დასავლეთ საქართველოს დაბლობში 17 გრადუსამდე მოიმატებს, აღმოსავლეთ საქართველოში კი ღამის საათებში ტემპერატურა მნიშვნელოვნად დაიკლებს, რაც შეეხება ქვემო ქართლის რეგიონს. წალკაში ჰაერი დღისით 3 გრადუსამდე გათბება, ღამით -7 გრადუსი ყინვაა ნავარავდები. დმანისი დღისით 3 გრადუსი სითბო, ღამით 6 გრადუსი ყინვა. 5 გრადუს სითბოს ვარაუდობენ სინოპტიკოსები დღის განმავლობაში, თეთრიწყაროში ღამით 4 გრადუსი ყინვა, ბოლნისი დღისით 6 გრადუსი სითბო, ღამით ასევე 4 გრადუსი ყინვა იქნება. 0 გრადუსი იქნება მარნეულში ღამით, დღისით კი ჰაერი 8 გრადუსამდე გათბება. გარდაბანში დღისით 9 გრადუსი სითბო იქნება, ხოლო ღამით ტემპერატურა -1 გრადუსი ყინვა. დედაქალაქში დღისით 8 გრადუსი სითბო, ღამით 1 გრადუსი ყინვა. რუსთავში ჰაერი დღისით 9 გრადუსამდე გათბება, ღამით ამ შემთხვევაშიც 1 გრადუსი ყინვა იქნება. ასეთი იყო დღის მთავარი თემები და ქრონიკა. 9-ის ნახევარზე ნინა კაპანაძე მუშაობდა პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.
მხოლოდ კროკობეძე ჩაერთე წლის გათამაშებაში მოხვდი იღბლიანთა შორის და მოიგე BMW 420, Mercedes CLA, Toyota Prado და Range Rover Evoque. არჩევანი შენზეა. წაიყვანე რომელიც გინდა. krokobets.com. გაერთე უსასრულოდ. მინა შენი ქალაქის რადიოს FM 978.
ტექნიკის განახლებული მაღაზია ატომი. საუკეთესო შემოთავაზება, როგორც ინდივიდუალური, ასევე კორპორატიული მყიდველისთვის. სანდო და მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პერსონალი. ჩვენთან შეიძინეთ კომპიუტერული ტექნიკა, მაკომპლექტებლები, ნოუთბუქები, ტელეფონები, პლანშეტები, საბეჭდი მოწყობილობები, პერიფერია, აქსესუარები, სახარჯი მასალები და მრავალი სხვა. ატომში შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი ტექნიკა. ერთგული მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული ფასდაკლება მოქმედებს. მისამართი შარტავას 17-ია, ლეონძისა და მესხიშვილის გადაკვეთა. ტელეფონი 25 34 34. საგარეჯოში კაკლის გადამამუშავებელი საწარმო გაიხსნა. თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის შემდეგ წარმოების პროცესი მექანიზირებულია. დაინტერესებული პირების მოთხოვნის შესაბამისად კაკლის ფრაქციების მიხედვით დახარისხება და მზა პროდუქტის შეფუთვაც შესაძლებელია. საწარმოში ჰიგიენურ-სანიტარული ნორმების სტანდარტი დაცული და მკაცრად განსაზღვრულია. საწარმოო პროცესი მაღალკვალიფიციური სპეციალისტების მხრიდან 24 საათიან რეჟიმში მაქსიმალურად კონტროლდება, როგორც ვიზუალურად, ასევე ვიდეო სათვალთვალო კამერის საშუალებით. დაინტერესების შემთხვევაში დაგვიკავშირდით ქალაქი საგარეჯო, კოსტავას ქუჩა ნომერი 7, ტელეფონი 599 33 53 63. ძალიან ველოდებოდი რომ ახალ სტადიონი გაკეთებულიყო, მანამდე ვერ თამაშობდი თუ ვერაფერს და ამ სტადიონზე ხან ზომბობანოს თამაშობთ, ხან ფეხბურთს და ხან კალათბურთს და ძალიან მიხარია რომ ჩვენ გაგუკეთდა ასეთი ლამაზი სტადიონი. ჩვენ გოგოებით ვერ ვართობოდით, იმიტომ რომ ძირს ეყარა ხრეში და რომ ფეხბურთს თამაშობდნენ ბიჭები, ყოველთვის რამეს იტკენდნენ და ამიტომაც ჩვენც ვეღარ თამაშობდით და რაც ეს სტადიონი გაკეთდა, ამის მერე აქ თამაშობთ სულ. ამ სტადიონზე ძალიან კარგად ვერთობით გოგოებიც, არა მარტო ბიჭებით. დღე ღამეც კი ვხედავ ხოლმე ფანჯრიდან რომ ბევრი ბავშვი თამაშობს აქ. მე აქ ძალიან მომეწონა თამაში და იმედი მაქვს ეს სტადიონი დიდი ხანი იქნება. სტადიონი გარეთ თამაშობდით და ახლა რო გაგვიკეთეს, კარგად ვთამაშობთ სტადიონზე. ხან ფეხბურთს თამაშობთ, ხან გაშიშობანას თამაშობთ და ვერთობით სტადიონზე. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 978. მხოლოდ კროკობეძე ჩაერთე წლის გათამაშებაში მოხვდი იღბლიანთა შორის და მოიგე BMW 420, Mercedes CLA, Toyota Prado და Range Rover Evoque. არჩევანი შენზეა, წაიყვანე რომელიც გინდა. Krokobets.com. გაერთე უსასრულოდ.